ცეთრა ჩვენ საუბარს გადავხედავთ, ესეთი კითხვები უკვე მეორე ხარისხოვანი ხდება დღევანდელი განცხადების მერე. მე ვიტყოდი, რომ დაიდგა ციხის კადრები ნომერი 2 სერია. ეს სერია არის ტრაგიკული, არავით შემთხვევაში არ არის იმაზე ნაკლები, რაც ჩვენ პირველ სერიაში ვიხილეთ და მე ვგრძნობ, რომ აღწევენს კიდევ ეს იმ მიზანს, რაც არის გამიზნული და დასახული. და მიზანი ამ შემთხვევაში, თუ იმ შემთხვევაში გასაგები იყო, რაც იყო ამ შემთხვევაში, არის პრეზიდენტის სიკვდილი. რა გართულებები შეიძლება მოყვეს, როდესაც მე პირდაპირ ლაპარაკობ, რომ მოსალოდნელია ტვინის სიკვდილი. და სხვა გართულებები ხა ამასთან შედარებით მრავალი, მრავალი, ნებისმიერი. ბატონო, ციხის კადრებში რაც ნახეთ, აი რა შეგიძლიათ მაგაზე რომ რა შემიძლია მეთქე, თუ არ დამცინებთ, ესე იგი ვიღაცამ ბატონ მიხეილს კალათით ჩუმად შეუცუნცულა კილები, იმან დამალა და ღამე ჭამდა ამას. აი ეს არის ამის იდეოლოგია. ეს ხომ სამედიცინო დანიშნულებით მისთვის მიწოდებული სამკურნალო წამბლის საშუალება, რომელსაც აქვს ამ შემთხვევაში ფორმა ბავშვთა კვების და გაძლევთ საშუალებას რაიმე ნებისმიერ ექიმს, ვთქვათ, ის კადრები, რომელიც ნახეთ, მისი ფიზიკური მდგომარეობის და მისი ფიზიოლოგიური მდგომარეობის შესახებ რა გაშიშვლი. კი ბატონო, კი ბატონო. ნუ იქიდან გამომდინარე, რომ დეპარტამენტის ხელმძღვანელმა ჯანდაცვის შესთავაზა ეს უკვე მე შემიძლია ვთქვა და დაბეჯითებით, რომ 30 ოქტომბრისთვის მისი მდგომარეობა იყო უკვე კრიტიკული ამ ჰიპოალბუმინემიისა და ცილების, ზოგადი ცილების დეფიციტის ფონზე და შესაბამისად მათ მიიღეს ეს გადაწყვეტილება იმისათვის, რომ ადამიანი არ მოკვდარიყო. და მას შესთავაზეს აი ეს საკვები დანამატები და ცხოვეს რომ მიიღო. და შესაბამისად ეს არ იყო რა თქმა უნდა დასადარიფლება შიმშილობის დარღვევად. ხალხო მაგრამ ჩაგეკითხებით, ხომ არ მე პირადად გამიჩნდა ეჭვი რომ ეს იყო სპეციალურად რომ დაედგათ ეს სცენა? არ არის გამორიცხული და გამოეხმარა. არ არის გამორიცხული. მე მინდა ვთქვა რომ ფსიქოლოგიურად რა თქმა უნდა სენსიტიურია მოშიმშილი ადამიანი, ვისაც დიეტაზე როზის ადამიანი, ისიც კი ფსიქოლოგიურად ძიმე მდგომარეობაშია და შესაბამისად შესაძლებელია გამოიყენეს ეს მდგომარეობა მას შესთავაზეს, იმიტომ რომ მისი მდგომარეობა ითხოვდა ამას ზოგადი პარამეტრებიდან გამომდინარე, საცოცხლო პარამეტრებიდან გამომდინარე და შესაბამისად რა თქმა უნდა შემდგომში მოხდა პროვოკაცია, ესე ვთქვათ, ეს არის სრული სუფთა პროვოკაცია, ამის ესე იგი დადგმა და შემდგომში გამოტანა ამისი და არასწორად მიდო. არ ითვლება და ეს დადასტურდა სახალხო დამცველმა, ნუ ეს მე ვთქვი რომ არის პროკურატურის გამოძიების თემა და სასწრაფოდ უნდა დაიწყოს ამ მიმართულებით რა თქმა უნდა გამოძიება, ხო? და ნუ რაც შეეხება ხა ამ მდგომარეობას, თუკი 30-ში ასეთი